პარლამენტმა უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე კანონპროექტი თამდევ კანონპროექტებთან ერთად მესამე მოსმენით განიხილა და 79 ხმით მხარი დაუჭირა. ცვლილების თანახმად ბაკალავრიატში, მაგისტრატურასა და დოქტორანტურაში ნაწილობრივ გახდა დაშვებული ელექტრონული სწავლება. ასევე შესაძლებელია მაგისტრატურაზე სწავლა განხორციელდეს სულად ელექტრონულად იმ შემთხვევაში, თუ პროგრამა ხელახლა გაივლის აკრედიტაციას. სწავლის სფეროების ჩამონათვალ სადაც შესაძლებელი იქნება ელექტრონული სწავლების კომპონენტის ნაწილობრივ ან სრულად გამოყენება განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი დაადგენს. გარდა ამისა, შესაძლებელია არანაკლებ 60-კრედიტიანი სამაგისტრო პროგრამის, გარდა რეგულირებადი საგანმანათლებლო პროგრამების შემუშავება, რომლის დასრულებაც სადოქტორო პროგრამაზე სწავლის გაგრძელების საფუძველი არ იქნება. არანაკლებ 60-კრედიტიანი სამაგისტრო პროგრამაზე მიღების წინაპირობა არ იქნება საერთო სამაგისტრო გამოცდა. არანაკლებ 60-კრედიტიანი სამაგისტრო პროგრამაზე ჩაბარებისა სტუდენტისთვის მხოლოდ 1 წლით გადავადდება ჯარი. საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს დაევალა ონლაინ უნივერსიტეტის კონცეფციის, მოდელის და სტანდარტის შემუშავებაც. ეს უკვე 2026 წლამდე უნდა მოხდეს. ცვლილება შევიდა ასევე პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონში და დაემატა დისტანციური სწავლების ტერმინი. ასევე განისაზღვრა, რომ პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა, მოკლედ ციკლის საგანმანათლებლო პროგრამა, პროფესიული მომზადების პროგრამა, პროფესიული გადამზადების პროგრამა, სახელმწიფო ენაში მომზადების პროგრამა, ეს პროგრამები შესაძლო ითვალისწინებდეს კომპონენტებს, რომლებიც წარიმართება ასევე დისტანციურად. სამინისტროს მიერ დადგენილი წესისა და პირობების შესაბამისად რა იცვლება და ვისთვის, დიმიტრი გეგენავა მიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო დიმიტრი, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს ამ ცვლილებებთან მიმართებით, რამდენად სასარგებლო შეიძლება აღმოჩნდეს ელექტრონული სწავლებისთვის ამ ტიპის სტატუსის მინიჭება და ვინ შეიძლება მიიღოს ყველაზე მეტი სარგებელი ამ ცვლილებიდან? დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება ცვლილებებს, ზოგადად განათლების სისტემა ძალიან კონსერვატიული სისტემაა და ამბობენ კიდეც, რომ ნებისმიერი ცვლილება ცოტა დაგვიანებული და ჩამორჩენილიც კი არა, იმიტომ რომ ამ განათლების საზოგადოებას ყოველთვის აქვს სკეპტიკური დამოკიდებულება ცვლილებების მიმართ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ცვლილებები, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მიიღო და იმედი მაქვს, რომ მალევე ამოქმედდება, საბოლოო ჯამში არის ძალიან სასარგებლო და ძალიან კარგი და შეიძლება ითქვას, რომ ის, რასაც განათლების საზოგადოება კარგახანია ველით და არ მხოლოდ უნივერსიტეტები ან პროფესიული სასწავლებლები, არამედ ზოგადად მთელი ქვეყანა ერის, იმიტომ რომ გვაქვს საინტერესო გამოცდილება პანდემიის პროცესში სწავლებისგან. ვერ ვიტყოდი, რომ დადებითი და კარგი, მაგრამ საინტერესო გამოცდილება, რადგანაც ჩვენ ფაქტობრივად მექანიკურად საკლასო მეცადინეობები გადავიტანეთ ელექტრონულ ფორმაში. მაგრამ ახლა ზუსტად ამ ცვლილებების საფუძველზე, რადგანაც იგი ითვალისწინებს ნაწილობრივ ინტეგრაციას ელექტრონული სწავლების, ასევე სრულად სამაგისტრო პროგრამის შემთხვევაში თუ კი თავიდან გაივლის, უკვე მიზანმიმართული მეთოდოლოგიურად დამუშავებული ცოტა, მათ შორის საბაზრო მოთხოვნების, არამხოლოდ განათლების ბაზრის, არამედ შრომის ბაზრის ანალიზზე უკვე დაფუძნებული, იმიტომ რომ არის რაღაცა დისციპლინა, ნები არის რაღაცა მიმართულებები, რომლებიც თავისუფლად შეიძლება ისწავლო ელექტრონული ფორმით და გაუმარტივო ადამიანს ცხოვრება. ია აქ იგულისხმება ძირითად შემთხვევაში ყველაზე მთავარ, ვიზეც უნდა იდგეს განათლების სისტემა, ეს არის სტუდენტი. იმიტომ რომ თან აჩქარებულ დროში, ახალ ეკონომიკურ თუ სხვა სოციალურ გამოწვევებში მაქსიმალურად უნდა გაუმარტივო ცხოვრება. განათლების მიზანი არ არის სირთულეებისა და ხელოვნური ბარიერების შექმნა. კენწეროში გატკბილებამდე შეიძლება ცოტა ქვევითაც მაინც ამაინც არ უნდა იყოს წარე და რაღაცა ცუდთან დაკავშირებული, იმიტომ რომ მაგალითად ჩემი სტუდენტების მაგალითზეც რომ ავიღოთ, ჯერ კიდევ ბაკალავრიატიდანაც იქნება ეს ეკონომიკური თუ სოციალური მდგომარეობით გათვალისწინებული, ძალიან ბევრს უხდება პარალელურ რეჟიმში მუშაობა, ძალიან ბევრს უხდება ამის გამო დაგეგმო ან სტატუსის შეჩერება ან სრულიად ახლებურად ძალიან ძიმე რეჟიმში პარალელურად ცოდნის დაუფლება, რაც საკმაოდ ბევრ გამოწვევასთან დაკავშირებული. ამის პარალელურად თუ კი ელექტრონული ფორმა
და აბალანსებს გარკულად ამას და უფრო გაძლებაც გახდის სწავლის პროცესს, ეს არის უბრალოდ ძალიან კარგი. ელექტრონულ ფორმაში რა იგულისხმება დღეს რამდენად მკაფიო არის ეს სურათი, ხო? იმიტომ რომ ავტომატურად შეიძლება ონლაინ სწავლებაზე ვთქვათ, Zoom-ზე წავიდეთ ისე როგორც ადრე წავედი, თუმცა ელექტრონული სწავლების ფორმა შეიძლება იყოს წინასწარმომზადებული ლექციები, მათ შორის შესაძლოა თარგმნილი ვიდეო ლექციებიც, რომლებიც, რა ვიცი, კოპირაითი არსებობს, რატომაც არა, ხომ? აი ამ დეტალებს კანონქვემდებარე აქტები და რეგულირებს და უკვე მკაფიოა, ვთქვათ, რა იგულისხმება აი ამ ელექტრონულ სწავლებაში. ეს საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, კანონის დონეზე ყველაფერი ვერ ამოიწურება ფიზიკურად. უმაღლეს განათლების შესახებ კანონმა ასევე სხვა კანონებმა, იქ განათლების ხარისხის განათლების შესახებ კანონია, კიდე პროფესიულ განათლებაზე გაითვალისწინა ელექტრონული სწავლება, მათ შორის მაგალითად უმაღლეს განათლების შესახებ კანონში ტერმინოლოგიურადაც გაიწერა ელექტრონული სწავლება რას გულისხმობს. და დაადგინა ჩარჩო, საკანონმდებლო ჩარჩო იმისათვის, რომ შემდეგ უკვე კანონქვემდებარე აქტების დონეზე იქნება ეს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, ასევე განათლების ხარისხის განვითარების ცენტრი, როგორც აკრედიტაციის დებულება და ასე ბევრი კანონქვემდებარე აქტია, რომელშიც ეს გაიწერება და მათ შორის დაივალა კიდეც ნორმატიულად. თუმცა ელექტრონულ სწავლებაზე საკანონმდებლო დეფინიციით რაც იგულისხმება, რომ ეს არის ძირითადად ელექტრონული სწავლება, რასაც გულისხმობს, სინქრონულ რეჟიმში უნდა წარიმართოს, ანუ თან ყოფი უნდა იყოს საკომუნიკაციო საშუალებებით, თუმცა სალექციო მასალად დამატებით, მაგალითად ვიდეოების და ასე შემდეგ გამოყენებას ახლაც ნება დართულია, მთავარია ეს არის გულისხმობა ელექტრონულ სწავლებაში. თუმცა ის რომ კომუნიკაცია უნდა შედგეს, ეს კომუნიკაცია უნდა იყოს ლიცენზირებული საკომუნიკაციო საშუალებებით და რაც მთავარია სილაბუსებსა და პროგრამებში უნდა გაიწეროს სათანადო სწავლების მეთოდი, შეფასების მეთოდი აუცილებლად, იმიტომ რომ ეს სწავლება ხომ არ არის მხოლოდ უბრალოდ კომუნიკაცია, არამედ არის სათანადო კავშირი, არის სათანადო შეფასების მეთოდი. ამისთვისაც არის ჩადებული აკრედიტაციის მეთოდი, ვთქვათ, თუ აირჩევთ, რომ სამაგისტრო, ვთქვათ, თქვენი უნივერსიტეტის ხედვა როგორია? დაინტერესდებით ამ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობით და ვისზე გათვლილი გაქვთ ელექტრონული სწავლება პირველ რიგში? ჩვენ კარგი ხანი ამაზე ფიქრობთ, სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტი ძალიან ბევრ პროგრამას ახორციელებს სხვადასხვა მიმართულებით. მათ შორის რეგულირებადებსაც, რომელსაც არ ეხება მაგალითად სამაგისტრო სწავლების ეტაპზე ეს ონლაინ სწავლება, ვთქვათ, სამართალი, მაგრამ სხვა პროგრამების მიმართულებით საკმაოდ არის დაინტერესება, მით უმეტეს ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერებების მიმართულებით ძალიან ბევრი მოგმართავდა, მაგალითად თეოლოგიის სამაგისტრო პროგრამაზე ძალიან ბევრი მოგმართავდა, მათ შორის ემიგრაციაში მყოფი საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც დაინტერესებულები არიან. მით უმეტეს ჩვენ სრული დაფინანსებითაც საქართველოს მყოფი მოქალაქეებს სრული დაფინანსებით თავაზობთ ამ პროგრამას. და რა თქმა უნდა, ის რომ თავიანთ მშობლიურ ენაზე ისწავლონ და თუნდაც იყვნენ საზღვარგარეთ და მიიღონ კვალიფიციური განათლება, რომელიც მათ იქაც დაეხმარებათ, თუნდაც ადგილობრივი ბაზრის საჭიროება ისთვის. აქ მიგულისხმება ძალიან ბევრი პრაქტიკული საგანი, შეიძლება იყოს პოლიტიკის მეცნიერება, შეიძლება იყოს ეკონომიკა, ბიზნესი, ადმინისტრება და ასე შემდეგ. ეს მათ ცხოვრებასაც წაადგება, გავამუჯებესებს სერიოზულად ხარის და მათ შორის საქართველოში, საქართველოს მოქალაქეებისთვისაც, თუნდაც სახელმწიფო ენის შესწავლის პროგრამები და ასე შემდეგ, რომელსაც ახორციელებს შესაბამისი სახელმწიფო ორგანოები, რა თქმა უნდა, რატომაც არ უნდა იყოს ეს ხელმისაწვდომი, თუნდაც ონლაინ, ანუ ელექტრონული სწავლების გზით. არის რეალურად ბაზარზე მოთხოვნა, რა თქმა უნდა, საჭიროებს სკრუპულოზურ მიდგომას, დეტალურ გაწერას, იმიტომ რომ როდესაც ჩნდება შესაძლებლობა, ყოველთვის არის მისგან თავის არიდების ან სხვა, ასე ვთქვათ, манипуляციების საშუალებაც, მაგრამ ზუსტად ამიტომაც არის დეტალური მოწესრიგება გადატანილი კანონქვემდებარე ნორმატიული აქტების დონეზე, რომ ეს მაქსიმალურად გაიწეროს და შესაძლებელი გახდეს. ერთი მხრივ, არა მხოლოდ ფორმალურად მიიღო რაღაც განათლება და ფორმალურად დიპლომი, არამედ შინაარსობრივადაც ეს იყოს გამყარებული თანამედროვე სწავლების მეთოდებით, თანამედროვე რესურსებით, მატერიალით და რასთან ორია
ყველაზე მნიშვნელოვანი რამ პროგრამებისთვის გადიოდეს სწავლის შედეგზე, აძლევდეს კომპეტენციას სტუდენტს. გაწერაზე და რეგულირებაზე საუბრობთ ამ შემთხვევაში დიდი ხანია, მაგრამ ჩემი კითხვა იქნება, რა ტიპის თავისუფლება უნდა ჰქონდეთ უნივერსიტეტებს მათ შორის, იმიტომ რომ შესაძლოა მინისტრის ხედვა ერთი იყოს, რაც შეიძლება იყოს დაშვებული ელექტრონული სწავლება, მაგრამ შესაძლოა უნივერსიტეტმა უკეთ იცოდეს, როგორ შეიძლება რა ტიპის ეფექტურ ესე ვთქვათ საშუალებად აქციოს ინტეგრირება ამ ელექტრონული სწავლების თუნდაც რაღაც ძირითად კურიკულუმში, რომელიც მას გააჩნია. ამიტომ აი რა ტიპის თავისუფლება უნდა ქონდეთ უნივერსიტეტებს, გინდათ თუ არა რომ ვთქვათ კანონქვემდებარე აქტებზე მუშაობის პროცესი ღია სამუშაო პროცესი იყოს, თქვენც იყოთ ჩართულები, რომ აი ეს ხედვა უმაღლეს სასწავლებლების იყოს უკეთ გააზრებული, ესე ვთქვათ, აი საბოლოო ჯამში ამ წესების დადგენის პროცესში. აბსოლუტურად ლოგიკურია და ბევრი რამე გემონებასა და ხედვაზეა დამოკიდებული, თუმცა ერთ რამეზე უნდა შევთანხმდეთ, რომ აკადემიური თავისუფლება მათ შორის სწავლების პროცესში ეს არ არის უბრალოდ ქაღალდზე არსებული სიტყვა, რამე ძალიან მნიშვნელოვანია უნივერსიტეტებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია პროფესორებისთვის და უშუალოდ სტუდენტებისთვისაც მათ შორის, იმიტომ რომ ამის მიხედვით უნდა აკეთებდნენ სინამდვილეში არჩევანს, ხო? რაც შეეხება ჩართულობაში მონაწილეობას, ჩვენ რა თქმა უნდა მზადავად და დარწმუნებული ვარ იქნება ასეც, იმიტომ რომ მაგალითად დარგობრი მახასიათებლებზე და სხვა დოკუმენტზე მუშაობისას ყოველთვის ღია, ნამდვილად ეს ყველა ჩართული ვართ ხოლმე, ანუ დარგის ხმა და უნივერსიტეტების ხმა ამაში ისმის. რაც შეეხება რეგულირების დონეს, მე მაგალითად ყოველთვის მწადდა და მჯერა, რომ რეგულირება განათლებაში უნდა იყოს მხოლოდ ჩარჩო პრინციპების და ძირითადი პრინციპების, ის რაც სტუდენტის ინტერესს დაიცავს საერთო თამაშის. რა თქმა უნდა, დანარჩენი უნდა იყოს უნივერსიტეტზე მიდნობილი, უნდა იყოს კურიკულუმის დიზაინი, რა მეთოდები იქნება, რომელი პლატფორმა იქნება, იმიტომ რომ თუკი პლატფორმა დადგინდა ერთი ნორმატიულად, მხოლოდ ეს უკვე ძალიან ძალიან შეზღუდავს უნივერსიტეტების თავისუფლებას, იმიტომ რომ შეიძლება უკეთესი არსებობს, მეთოდები ეს თანამედროვე საკომუნიკაციო საშუალებები ყოველდღურად ვითარდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ მხოლოდ ჩარჩო პრინციპები, ის პრინციპები, რომლებიც ორიენტირებული იქნება ხარისხის შენარჩუნებასა და ერთიან რაღაც სტანდარტზე, დანარჩენი აბსოლუტურად ავტონომიურად უნდა გადაწყვიტოს უნივერსიტეტმა, შესაბამისად საგანმანათლებლო ერთეულმა, პროფესორებმა და დასავლურია სტუდენტებმა, დამსახმებლებმა. კლასიკურად როგორ ხდება ხოლმე პროგრამის შემუშავება, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს ხელოვნურად ზევიდან ქვევით, არამედ უნდა იყოს უშუალოდ იმ ადამიანების მხრიდან წამოსული, რომლებიც ჩართულნი არიან საგანმანათლებლო პროცესში. მე მგონი თანხმდებით, რომ ნაბიჯი კარგია, მთელი სამუშაო ახლა არის გასაკეთებელი და დასაწყებული. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი გეგენავა, სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის პრორექტორი იყო ჩემთან ერთად.